იცავ ჩემს ქართულ ხასიათს, მთის მშობლის წილხვედრ მიწას, დიდ გორს, შავ ქორს და ბასიას, ცრემ შეუშრობე მიწას, მანდილს ქართველი ქალისას, სიყვარულივით წმინდას, გოგლას უმწიკველო მარიტას, ფხოვ ჩარგალ სტეფანწმინდას, ვფიცავ მთაწმინდის მთვარეს, ნაციონალურ ცეკვებს, ვაჟას შლის ნუკრის თვალებს, ალგეთში დაზრდილ ეკვებს, რომ სანთელივით იწვის კეთქვეშ მართალი გული, ესმის ყივილი მიწის, უსმენს სულგანაბული, გულწრფელ სტრიქონებს ვუწერ, მე 9 აპრილის გმირებს, დედა, რომელიც ურწევს აკვანს პატარა შვილებს, ფიცავ სიმღერას გედის, დედის სამარეს წმინდას, ღუღუნს მშვიდობის მტრედის გრემს, გელათს, ნიკორწმინდას, რომ უთქმელათაც მიყვარს ყველა მამულის შვილი, აქ ნათქვამ არც ერთ სიტყვას არ მიადგება ჩრდილი.